მოგესალმებით მოგესალმებით ძალიან დიდი მადლობა რომ შემოგვიერთეთ საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის ვებინარზე. ჩვენი ვებინარის სესია უკავშირდება დემოკრატიულ მდგრადობას მთელს ევროპის ქვეყნებში პანდემიის ფონზე. დასაკვირელია ეს ჩვენი საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდი ეხმარება საარჩევნო რეფორმების განხორციელებას და ჩვენი საქმიანობა საფუძველი ჩაეყარა 90-იანი წლების ბოლოსთან. ეს გახლავთ 11 სესია, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ. მთელი რიგი საკითხები იქნა დაფარული საარჩევნო ადმინისტრაციიდან დაწყებული, აგრეთვე ახალგაზრდობის ჩართულობით, კითხულობით, ჩართულობის ჩათვლით, აგრეთვე შეშემოპირების ჩართულობით. Agrețe, magalitate misinformația, ასევე სხვადასხვა რესურსების ბოროტად გამოყენება და ასევე ინდივიდუალური არჩევნები როგორ ტარდება ევროპის ქვეყნებში. Და სწორედ ეს გახლავთ ჩვენი საუბრის თემა. Მე გახლავართ მაგნუს ოლმანი, მე გახლავართ დირექტორი რეგიონული ევროპის ოფისისა IFS-ის ჩეხეთის რესპუბლიკაში და ჩვენ მასპინძლობთ ამ მნიშვნელოვან ვებინარზე. ღონისძიება გახლავთ ნაწილი USAID-ის საფინანსების პროგრამისა, რომლის მთავარი მიზანი გახლავართ ლიდერობის განხორციელება, გაზიარება და საუკეთესო პრაქტიკების გაზიარება. ეს გახლავთ ასევე გერმანული მხარდაჭერა ევროპის ქვეყნებისთვის. დასაკვირელია უკვე მთელი რიგი კარგად ვიცით თუ რა გავლენა მოახდინა პანდემიამ ყველა ქვეყანას და შეიძლება ეს იყოს დასაწყისი იმისა, რომ კიდევ ერთხელ შევავლოთ თვალი, თუ მცირე იყოს დასაწყისი, ეს იყოს დასაწყისი ძალიან ცუდი პერიოდისა ევროპაში. Სავარაუდოდ შესაძლოა შეიძლება უნდა შევჩერდეთ, თუ დავიფიქროთ, რას ნიშნავს ეს დემოკრატიული სტრუქტურებისთვის და დემოკრატიული წყობისთვის ევროპაში. რასაკვირელია, უნდა ვისაუბროთ სამომავლო არჩევნებზე ჩვენს კონტექსტში. Რა მაგალითი შეთვისება შეიძლება ამ არჩევნებიდან, როგორც დემოკრატიაზე გავლენის კუთხით, ასევე პანდემიის რიზიკაკეთება შეუძლია იმ კუთხით, რომ უზრუნველყოთ, რომ ჩვენი არჩევნები იქნება სრულიად წარმომადგენლობითი მთელ საარჩევნო სისტემაში. სამწუხაროდ ერთი ჩვენი პანელის წევრი, ალბანეთის სახელმწიფო კომისარი ვერ შემოგვიერთდება პირადი მიზნების გამო და ჩვენ ძალიან წუხართ ამის გამო და ბოლოს გიხსით და მთელი გულით გიბოდიშებთ აი ამ იმის გამო, რომ ვერ შეგატყობინეთ წინასწარ. ჩვენ სულ რაღაც 3 საათი წინ შევიტყვეთ ამ შესახებ, მაგრამ ყავთ ექსპერტი ბულგარეთიდან და კვიპროსიდან. ბულგარეთში რა გავლენა მოახდინა საპარლამენტო არჩევნებზე, როგორი იყო ამ არჩევნების გავლენა და მისი ფრაგმენტირებული რესურსები თვითონ ქვეყანაში და რაც უნდა ველოდეთ ძალიან მალე საპარლამენტო არჩევნებიდან, რომელიც გაიმართება კვიპროსში, მაგალითად LGBT საზოგადოების და საკავშირებით. Სურს დავიწყო იმის გააზრებით, რომ ვისაუბროთ კონტექსტზე, ზოგადად როგორ იმართება არჩევნები ევროპაში პანდემიის პერიოდში, პანდემიის პირობებში. რეგიონული დირექტორი IFS-ის საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის, ვისაუბრეთ ასევე ბულგარეთის ინსტიტუტზე სამართლებრივი მიმართულებით, მაგრამ ვიფიქროთ საპარლამენტო არჩევნებზე ბულგარეთში, აგრეთვე ვიფიქროთ, რატომ ვერ მოახერხეს შექმნა სტაბილური გარემოსი ბულგარეთს არჩევნები ივლისში. სამწუხაროდ თეოდორ სლავევი ვერ შეძლებს, რომ მთელი ღონისძიების განმავლობაში დაესწროს ამ შეხვედრას, მაგრამ თუ კი თქვენ გაქვთ კონკრეტული კითხვები ბულგარეთის კონტექსტთან დაკავშირებით, შეგიძლიათ გამოიყენოს პირველი 45 წუთი, რადგან მან 15 წუთით ადრე უნდა დატოვოს შეხვედრა. ასევე სოციალური მეცნიერების უნივერსიტეტში მოღვაწეობს კვიპროსში ჩვენი კოლეგა და ვისაუბრებთ სამომავლო არჩევნებზე კვიპროსში LGBT თემის საზოგადოების ჭრილში.
შემდეგ გვექნება კითხვები და კომენტარები ამ შემთხვევაში გვექნება ნაიასის კითხვები და ჩვენი მეორე ექსპერტიზის თუ რაიმე კითხვა გაქვთ მათთან მაგალითად თეოდორთან სლავებთან თქვენ შეგიძლიათ უკვე ჩაწეროთ ჩატში თქვენი შეკითხვა Q&A ღილაკი რაც არის ნაჩვენები ეკრანის დაბლა აქ შეგიძლიათ ჩაწეროთ თქვენი შეკითხვა თუ კი მათთან გაქვთ რაიმე კითხვა Gazul tău, pandemia mi-a uhedat, ჩვენ ვიხილეთ მომწვენი გახლით ძალიან ბევრი არჩევნებისა და წელს არჩევნები შედარებით ნაკლები ოდენობით იმართება ევროპაში, მაგრამ როგორ ხედავთ არსებულ სიტუაციას, როგორ აღიქვამთ არსებულ სიტუაციას ევროპულ არჩევნებთან დაკავშირებით, თუ შეიძლება ბეატა. Ძალიან დიდი მადლობა მაგნუს და ყველა თქვენგან ძალიან დიდი მადლობა შემოერთებისთვის. Მართლაც ძროულია ამ პანდემიის პირობებში ვისაუბროთ პანდემიის ზეგავლენაზე და ვფიქრობ რომ პანდემიის ზეგავლენა შეიცვალა მიმდინარე თვეებში, ბოლო თვეებში თუ შევადარეთ წინა წლებს. Რამდენიმე არჩევნები გადაიდო გასულ წელს და ახლა უკვე ჩატარდა 2020 წლის ნაცვლად გაიმართება 2021 წელს. Ადგილობრივ არჩევნების კუთხით მაგალითად გერმანიაში ჯერჯერობით არანაირი არჩევნებს ევროპაში არ არის დაგეგმილი არ გადადებულა 2021 წლისთვის დაგეგმილი არჩევნები ჯერჯერობით და ქვეყნები სწავლობენ თუ როგორ უნდა გაართვან თავი იმ გამოწვევებს რაც არ მოქმნა პანდემიამ და როგორ ჩატარდეს არჩევნები პანდემიის პირობებში წარმატებულად მაგალითად საფრანგეთის შემთხვევა გასული წლის მარტში გაიმართა მაგალითად სერბეთში აგრეთვე გაიმართა არჩევნები ასევე უკრაინაში საქართველოში ჩატარდა არჩევნები და ფიქრობ ამ ქვეყნებმა ძალიან კარგი მაგალითი ლიცი მოგვაქვს იმისა თუ როგორ შეიძლება ამ შემთხვევაში საზოგადოების ჯანდაცვაზე ვიზრუნოთ და შევქმნათ მდგრადი საარჩევნო სისტემები და ასევე უზრუნველყოთ რომ ჩვეულებრივი არჩევნები ჩატარდეს ნორმალურ პირობებში რომლებიც უნდა გაიმართოს ასევე მეორე საკითხი რამაც მნიშვნელოვან გავლენა მოახდინა ალბათ პოლიტიკურ პირობებზე პოლიტიკურ პროცესებზეც აგრეთვე მაგრამ თქვენ აღნიშნეთ რომ დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მიმდინარე საპარლამენტო არჩევნებზე ბულგარეთში ბულგარეთსა და კვიპროსში ასევე ჩვენ გვაქვს მთელი რიგი მნიშვნელოვანი არჩევნები რომელიც გაიმართება წელს და ჩეხეთის რესპუბლიკაში გერმანიაში რუსეთში სომხეთში და ალბათ ყირგიზეთშიც და ჩვენ რაღაც შეთვისებული მაგალითები გვექნება და დავაკვირდებით ამ ქვეყნებს და ვისაუბრეთ იმაზე თუ რისი შეთვისება და სწავლა შეიძლება ამ ქვეყნებიდან საკვირელია გარკვეული დაძაბულობა არსებობს და ეს დაძაბულობა გვიბიძგებს იმისკენ რომ უფრო ფაქიზად შევისწავლოთ საარჩევნო სისტემები ჩვენს ქვეყანაში და გასულ წელს მაგალითად ძალიან დიდი ფოკუსი გაკეთდა იმაზე რომ უზრუნველყოფილიყო ადამიანების ჯანმრთელობის დაცვის საკითხები და აგრეთვე არსებითი საკითხები ის განხილვა რომელიც უკავშირდება თავისუფლების უფლებას და ასევე საერთაშორისო სტანდარტებს და დემოკრატიული ინსტიტუტების კუთხით ძალიან დიდი მადლობა ბეატა. რა არის მთავარი გამოწვევები გარდა პანდემიის საარჩევნო პროცესებში ევროპაში დღეს? რა მთავარი გამოწვევები არსებობს პანდემიის გარდა? საინტერესო კითხვა გახლავთ და ვფიქრობ რომ ერთი გამოწვევა გახლავთ რომ პანდემიამ გაზარდა ეს რეაქცია და ძუნება მთავრობებისთვის რომ გამოიყენონ გადაუდებელი დახმარების სისტემა, რათა გაძლიერდეს ეკონომიკა. ასევე მათ გააძლიერონ თავიანთი წარმომადგენლობა და წარმომადგენლობა ძალაუფლებაში. ჩვენ აგრეთვე ვიხილეთ, რომ იზრდება კიბერთავდასხმები საარჩევნო პროცესებზე ევროპაში ზოგი ეს არის ორგანიზებული შიდა აქტორების მიერ ზოგჯერ ეს არის უცხოელი აქტორების მიერ ორგანიზებული მაგრამ პანდემიის პირობებში როცა ჩვენ ვხედავთ გაზრდილ
ფოკუს ამ ტექნოლოგიის დანერგვაზე საარჩევნო პროცესებში, ეს გარკვეულწილად ერთგვარ გამოწვევასაც წარმოადგენს, რადგან პროცესი უნდა იყოს უსაფრთხო და აი ამ გამოწვევებმა შეიძლება დიდი გამოუთხაროს ამ პროცესების უსაფრთხოებას. აგრეთვე არსებობს მარგინალიზებული მიდგომა პანდემიის პირობებში, განსაკუთრებით შეშემოპირებთან დაკავშირებით, ასევე ქალებთან დაკავშირებით, რომლებიც გარკვეულწილად ინტერფეისს განიცდიან პანდემიის პირობებში და არსებობს მრავალდონიანი ეფექტი მათი გამორიცხვის აი ამ პროცესში ჩართულობის კუთხით. ამიტომ ყურადღება მახვდება მარგინალიზებულ ჯგუფებზე, არაც გავლენას, რომლებიც გავლენას ახდენენ საარჩევნო პროცესებზე. აგრეთვე მსურს აღნიშნო ის ადამიანები, რომელთაც ჭირდებათ ინფორმაცია, ეს გავრცელდა სხვადასხვა ქვეყნებში საარჩევნო პროცესების შესახებ, განსაკუთრებით კი ეს ეხებოდა პანდემიის პირობებში ჩატარებულ არჩევნებს და გარკვეული დაბნეულობა შეიქმნა, რომ შეგვიძლია თუ არა ვენდოთ ჩვენს არჩევნებს და ჩვენ საერთოდ ჩვენს დემოკრატიას საერთოდ. ძალიან დიდი მადლობა, ბეატა. თუ არსებობს რაღაც განსხვავებული გამოწვევები, აიფეს რისი გაკეთება შეუძლია იმისთვის, რომ მოგვარდეს ეს გამოწვევები ევროპის ქვეყნებში? ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, აიფეს ცდილობს მხარდაჭერის უზრუნველყოფას პოლიტიკურ პროცესებში ევროპის ქვეყნებში და ჩვენ ამჟამად გვაქვს პროგრამები, რომელიც უკავშირდება მრავალფეროვნების ხელშეწყობას ბოსნია-ჰერცეგოვინა ში, ბულგარეთში, საქართველოში, ყირგიზეთში, მონტენეგროში, მაკედონია, სერბეთი და უკრაინა. ეს არის ის ქვეყნები, სადაც ჩვენ დახმარებას ვუწევთ კონკრეტულ ქვეყნებს და ასევე ვეხმარებით მათ, რომ მაგალითები სხვა ქვეყნების გამოცდილება გაიზიარონ რეგიონში და რეგიონის მიღმაც, ასე რომ საუკეთესო პრაქტიკის გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტია, რათა უკეთესად განახორციელონ მათ საარჩევნო პროცესები საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. ასევე ჩვენი რეგიონული ოფისის მეშვეობით პრაღაში ჩვენ მუშაობთ იმაზე, იმ კუთხით, რომ გამოცდილების გაზიარებას დაუჭიროთ მხარი იმ ადამიანებს შორის, რომლებიც მუშაობენ საარჩევნო პროცესებში ერთი დონეზე თუ მრავალ დონეზე. აგრეთვე, რათა შევქმნათ დაინტერესებული პირების ქსელი სხვადასხვა პრიორიტეტების მიხედვით რეგიონში, ასე რომ მრავალი ასპექტი არსებობს და ასევე ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ ფოკუსირება გაკეთდეს საარჩევნო დაგეგმარებაზე და ადმინისტრაციაზე. აგრეთვე ყურადღებაც ამახვილებთ კიბერუსაფრთხოებაზე და ტექნოლოგიურ გადაწყვეტის გზებზე და ჩვენ ვართ პირველები და ერთ-ერთი მხარდამჭერები იმისთვის, რომ არჩევნები იყოს ინკლუზიური. აგრეთვე მხარს უჭერთ სამოქალაქო საზოგადოებრივ ჯგუფებს, რათა მონიტორინგი მოახდინონ მნიშვნელოვანი საკითხების, როგორც გახლავთ ფული და პოლიტიკა, ფული პოლიტიკაში, და ასე რომ ვაკვირდებით იმ პროცესებს, რაც არსებობს აი ამ პანდემიის პირობებში. აიფეცის მთავარი აქცენტი კეთდება ასევე დეზინფორმაციას და ჰიბრიდულ ომზე და სწორედ ამიტომ ეს არის ის გამოწვევები, რომელიც საარჩევნო პროცესებზე ახდენს გავლენას ევროპის ქვეყნებში. ასეთი ტიპის ყოველმომცველი გზით დახმარება ჩვენ ვეხმარებით ქვეყნებს, რომ უკეთესი გამოცდილება მიიღონ, უკეთესი ცოდნა შეეძინონ და უკეთესი კომუნიკაცია მოხდეს სხვადასხვა საარჩევნო უწყებებსა და დაინტერესებულ პირებს შორის, რომლებიც არიან ჩართულნი უშუალოდ აი ამ პროცესებში. ძალიან დიდი მადლობა, ბეატა. თქვენ აღნიშნეთ დეზინფორმაცია და აღნიშნეთ, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა. დეზინფორმაცია თუ არის მთავარი, ასე კვირელია, არის მთავარი გამოწვევა ევროპაში და თუ შეიძლება უფრო დეტალურად ვიცაუბროთ, რა საფრთხეს ქმნის. ბევრი ადამიანი აღნიშნავს, რომ დეზინფორმაციის ასპექტი და გარე გავლენა, არასაკვირელია, გავლენას ახდენს და ეს ერთ-ერთი საფრთხეა, რომელიც საარჩევნო ერთიანობას, მთლიანობას უქმნის საფრთხეს და ვიცით, ამდენად საფუძვლიანი და საფრთხეშემცველია დეზინფორმაცია, როგორი და დეზინფორმაცია შეიძლება ძალიან დიდი უარყოფითი გავლენა მოახდინოს საარჩევნო პროცესებს და მის შედეგებზე. მაგალითად, შეერთებული შტატების შემთხვევაში ვიხილეთ 2016 წლის არჩევნები, შემდეგ 2020 და ნახეთ, რომ შედეგები აი ამ დეზინფორმაციისა მართლაც არის სავალ
გადაღალავდა ბევრ შემთხვევაში ასევე ევროპის არჩევნებშიც დაფიქსირდა გასულ წელს. პანდემიამ რაც აღსანიშნავია, რომ ეს დეზინფორმაციამ შეიძლება საფრთხე გამოუთხაროს სანდოობის პროცესს და ნდობას საჯარო უწყებების მიმართ. ზოგადად, ამიტომ მნიშვნელოვანი გახლავთ, რომ საარჩევნო მართვის ორგანოებმა ითანამშრომლონ კარგად და კარგად იყვნენ აღჭურვილნი საიმისოდ, რომ ამ გამოწვევას გაართვან თავი. AIPES-მა ჩამოყალიბა სამუშაო ჯგუფი საარჩევნო მართველი ორგანოების სახით მთელს რეგიონში, რომლებიც მუშაობენ ამ კუთხით, მაგალითად სოციალურ მედიაში, სოციალური მედია, დეზინფორმაცია და საარჩევნო მთლიანობა და ეს დაიწყო გასულ წელს მაისში და ეს უკეთესი მხარდაჭერა იქნება გაღებული არჩევნების მართვის ორგანოების მიმართ საარჩევნო პროცესებში. აგრეთვე ძალიან კარგია სწავლების კუთხით, ასევე უნარჩვევების შეძენის კუთხით და ასევე კარგი პრაქტიკის გაზიარების კუთხით. კარგი პრაქტიკის გაზიარება, რომელიც უკავშირდება საუკეთესო მიდგომებს, რასაკვირველია, გახლავთ ერთ-ერთი წარმატების წინაპირობა. ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი აგრეთვე გახლავთ ის, რომ ჩვენ მოახდინეთ იდენტიფიცირება ამ სამუშაო ჯგუფებისა და ასევე საჭიროება არსებობს რესურსების, რათა ჰქონდეს აუცილებელი უნარჩვევები, რათა ადეკვატურად მოვახდინოთ რეაგირება აი ამ დეზინფორმაციაზე. ეფექტიანი კომუნიკაცია გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი, გახლავთ პირველადი რეაგირება დეზინფორმაციაზე, რათა ვებრძოლოთ ამ მავნესენს. ასე რომ ჩვენ როგორც AIPES-ი წარმომადგენლები, ჩვენ პარტნიორობთ აი ამ ჯგუფებთან და ჩვენ შევიმუშავეთ კრიზისის კომუნიკაციის და ეს ერთ-ერთი სახელმძღვანელო, რომელიც არის ერთ-ერთი ნიმუში, ესე რომ ვთქვათ, სახელმძღვანელო პრინციპი აი ამ მენეჯმენტის და საარჩევნო მართვის ორგანოებისთვის და ჩვენ მას განვაახლებთ საომავლო არჩევნებისთვის კონკრეტული ქვეყნების კონტექსტის გათვალისწინებით. აი ეს დეზინფორმაციის პლეიბუქი რა ასკულისყოფს, რა რის შესახებ ეხება ეს და რა არის მისი მიზანი. ეს გახლავს კრიზისის კომუნიკაცია, რომ ვიბრძოლოთ დეზინფორმაციას. AIPES-ი სამუშაო ჯგუფების მეშვეობით, აი იმისთვის, რომ ხარი დაუჭერონ საარჩევნო მართვის ჯგუფის მზაობას, მათ აი ამ უწყებებს და იმპირებს უკეთ შეუძლიათ დეზინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლა. აქ მოცემული გახლავთ მთავარი მიდგომები, მთავარი მოსაზრებები, რომლებზეც თუნდაც დაუფიქრდეთ, როცა ვაყალიბებთ და ვქმნით ეფექტიან რეაგირებას და აგრეთვე რეაგირება სხვა კრიზისზეც. ეს არის ეს ნიმუში, ეს ბროშურა ყურადღებას ამახვილებს სტრატეგიულ კომუნიკაციულ გეგმაზე და საარჩევნო მართვის ორგანოებს შეუძლიათ პერსონალიზება მოახდინონ ამ სახელმძღვანელოში. ასე და შეუძლიათ მოარგონ თავიანთი ქვეყნის საჭიროებებს და მიიღონ მხარდაჭერა, ამ მსგავსი მხარდაჭერა AIPES-ისგან. აგრეთვე მსურს ხაზი გაუსვა მნიშვნელოვან საარჩევნო მართვის ორგანოების მნიშვნელოვნების ჩართულობას სტრატეგიული კომუნიკაციის გეგმის შემუშავებაში. ეს გახლავთ ის გზა, რათა მოხდეს ეფექტიანი მეთოდების გამოყენება დეზინფორმაციის წინააღმდეგ. ჩვენ უნდა შევძლოთ ჭეშმარიტი ნამდვილი და მტკიცებულებაზე დაფუძნებული ინფორმაციის წარმოდგენა, როცა ვსაუბრობთ, რომ ესა თუ ის ინფორმაცია წარმოადგენს დეზინფორმაციას. საარჩევნო მართვის ორგანოებს ესმით კარგად თავიანთი აუდიტორია, ესმით კარგად დაინტერესებული პირების ჩართულობა საარჩევნო პროცესებში და ეხმარება მათ, რომ ხელი შეუწყო მდგრადობა არჩევნების დროს და ეს ეხმარებათ მათ, რომ სათანადო ინსტიტუციური რეაგირება მოახდინონ დეზინფორმაციაზე. ანუ რეაგირება უნდა იყოს დროული, წინმტრები და ასევე აქ არის ერთგვარი სიმულაციები, თუ რა ტიპის კრიზისი შეიძლება დადგეს საარჩევნო პროცესების დროს. ეს ისეა შემუშავებული, რომ ეს ეხმარება საარჩევნო მართვის ორგანოებს, რომ რა
დამახასიათებლები უნდა გააჩნდეს სულ მართალ სწორ ინფორმაციას და სწორედ ამიტომ ეს გახლავთ ერთგვარი გული და შიგთავსი მთავარი მიზანი გახლავთ ის რომ საზოგადოების ნდობა უწყვეტების მიმართ იყოს შენარჩუნებული და ბოლო კითხვა ბეატა თუ შეიძლება ეს არის ჩვენი ვებინარის სერიები რომელიც უკავშირდება დემოკრატიულ მდგრადობას პანდემიის პირობებში ყურადღებას ვამახვილებთ რა პანდემიაზე. Როგორ ფიქრობთ, არა ახლა, მაგრამ როგორ იქნებოდა გრძელვადიან პერსპექტივაში პანდემიის ზეგავლენა საარჩევნო დემოკრატიულ პროცესებზე ევროპაში? Გრძელვადიანი ზეგავლენა ამასაც მნიშვნელოვანი ფაქტორი გახლავთ, რაზეც უნდა ვიფიქროთ და ვიმსჯელოთ, განსაკუთრებით პანდემიის შესაძლებლობა, რომ ესე რომ ვთქვათ, გავლენა მოახდინოს სტანდარტულ საარჩევნო პროცესებზე და ამ იქნება წარმოიშვება კითხვები, რომელიც გარკვეულ პრობლემატიურ ხდის პროცესებს საარჩევნო არჩევნების დროს, მაგალითად დეზინფორმაციის საკითხი, ხომ? მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის რომ არსებობდეს ნდობა საარჩევნო მართვის უწყებების მიმართ და ეს გახლავთ მთავარი წარმატების წინაპირობა. საკვირველია, ვფიქრობ, რომ ეს არის ესე რომ ვთქვათ, გამოსაფხიზლებელი მომენტიც არის ძალიან ბევრი ქვეყნისთვის და ეგრეთ წოდებული სპოტლა განსაკუთრებული ყურადღება მახვილდება ამ არსებულ გამოწვევებზე საარჩევნო პროცესებში და სწორედ ამიტომ დღეს არის დრო რომ შეიქმნას შესაბამისი მიდგომები. Ამ შემთხვევაში საარჩევნო მართვის ორგანოებს აქვთ ამჟამად დრო იმისა, რომ დაფიქრდნენ, გაანალიზონ არსებული სიტუაცია და შესაბამისი მიდგომები შეიმუშავონ და მათ აქვთ შესაძლებლობა, რომ გააძლიერონ უფრო მეტი მდგრადობა დემოკრატიული ინსტიტუტებისა მთელს ევროპაში. დემოკრატიული მდგრადობის საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ და ეს გულისხმობს ისეთ დისკუსიებს, რომელიც უკავშირდება იმ დემოკრატიულ ნაბიჯებს, რაც უნდა გადაიდგას იმისთვის, რომ აღმოფხრილი იქნეს ის პრობლემები, რაც ერთს უთხრის დემოკრატიას. აგრეთვე ყურადღება მსურს გავამახვილო მობილური აპლიკაციის გამოყენება პანდემიის პირობებში. ეს გამოყენებული იქნა გასულ წელს ბევრ ქვეყანაში მობილური მეშვეობით ხმის კენჭისყრა და ხმის მიცემა. ეს გახლავთ ნორმალიზებული პროცესი განსაკუთრებით შემოპირებისთვის და ასევე ხანდაზმული მოსახლეობისთვის და ის ქმნის სივრცეს, რომ ვიფიქროთ ალტერნატიულ კენჭის ხმის მიცემის მეთოდებზე, რათა უზრუნველყოთ თანაბარი მონაწილეობა და მოსახლეობის ჩართულობა არჩევნებში მომავალში. ეს იქნებოდა გრძელვადიანი ეფექტი, რაზეც შეგვიძლია ვიფიქროთ და რაზეც შეგვიძლია ვიმსჯელოთ. Კიდევ ერთი ზეგავლენა მომავალში შეიძლება იყოს ის, რომ უკეთესი კრიზისის მართვის სისტემა შევქმნათ ბევრ ქვეყნებს ძალიან კარგად ესმით, რომ ისინი არ იყვნენ სათანადოდ მომზადებული, ესე რომ ვთქვათ, გლობალური პანდემიისთვის, არავინ არ ელოდა მის გავსი მდგომარეობის შექმნას, მაგრამ ამიტომ ადეკვატური რეაგირების ზომების გატარება გახლავთ მთავარი. ამიტომ შენ შეგვიძლია ვიყოთ ადაპტირებადი, ადაპტაცია გამოვახდინოთ, მაგალითად შეიქმნა სპეციალური ამოცანის ჯგუფები, სადაც ჩართული გახლავთ ექსპერტები და ის ინსტიტუტები, რომლებიც რომ ახდენენ კომუნიკაციას და ზოგ შემთხვევაში ვნახეთ ასევე, რომ გადაიდო საერთოდ არჩევნები, რათა კარგუსაფრთხეები ყოფილიყო თავიდან არედებული. საკვირველია, არჩევნების გადადება გარკვეულ თავის მხრივ გამოწვევებს ქმნის. ამიტომ უფრო უკეთესად მომზადებულები უნდა ვიყოთ, რომ თავი გავართვათ საარჩევნო პროცესებს ნებისმიერი კრიზისული სიტუაციის დროს და ეს ამ პანდემიას შეუძლია ეს გვასწავლოს, როგორ მომემზადოთ უკეთესად სხვადასხვა ტიპის კრიზისის დროს. Საარჩევნო პროცესი, რასაკვირველია, გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი და ამიტომ ამომრჩეველთა განათლება გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი. მოქალაქეებს ძალიან კარგად უნდა ესმოდეთ დემოკრატიული პროცესები როგორ მუშაობს, საარჩევნო პროცესები როგორ მუშაობს და არსებობს საჭიროება, რომ შევიმუშაოთ სწრაფი უსაფრთხოების პროტოკოლები, ასევე ავიყვანოთ დამატებითი თანამშრომლები კრიზისულ სიტუაციაში
საინფორმაციო კამპანიები, მედია კამპანიები, ასევე საინფორმაციო მასალების დარიგება, ასევე პირადი დამცავი აღჭურვილობის გამოყენება და მისი ცოდნა როგორ უნდა გამოვიყენოთ პირადი დამცავი საშუალებები. Ასე რომ ცოდნის მიღება უნდა იყოს უწყვეტი პროცესი და ვფიქრობ რომ უფრო და უფრო მზარდად მნიშვნელოვანი ხდება ეს საკითხი პანდემიის პირობებში და ასევე ამორჩევლები გულდაჯერებული უნდა იყვნენ რომ მათი ინტერესები იქნება გათვალისწინებული გრძელვადიან პერსპექტივაში და როგორც აღნიშნე არაერთხელ მნიშვნელოვანია საზოგადოებას ძალიან დიდი ნდობა გააჩნდეს საარჩევნო მართვის ორგანო ვის მიმართ რომ მათ არანაირი კითხვის ნიშანი არ გააჩნდეთ. რაც შეეხება გრძელვადიან პერსპექტივას, კიდევ არიცით რომ პანდემია ნამდვილად ხაზს უსვამს ძალაუფლებას და ძლიერ გავლენას, რაც გააჩნია ტექნოლოგიას დემოკრატიულ პროცესებზე. აგრეთვე უნდა ვისაუბროთ უსაფრთხოებაზე, როგორც კიბერუსაფრთხოებაზე, ასევე სოციალური მედიის როლზე და ვიცით რომ დეზინფორმაცია რაოდენ სახიფათოა. აგრეთვე აუცილებელი გახლავთ მედია წიგნიერების გაძლიერება, ცნობიერების ამაღლება საარჩევნო პროცესების მიმართ. ძალიან დიდი მადლობა, ბეატა მარტინ როზუმილი იყო ჩვენი მოსაუბრე, ჩვენი სპიკერი. ახლა უკვე ვისაუბროთ კონკრეტულ გამოცდილებებზე ევროპის ქვეყნებში, თუ როგორ ტარდება არჩევნები ამ ქვეყნებში. მოდი ალბანეთის მიხედვით მივხვდეთ. ანუ ალბანეთი არ ყავს სამწუხაროდ, როგორც უკვე აღნიშნე, თელიბაში ვერ მონაწილეობს ამ ვებინარში, მაგრამ ყავს ბე ასობკერა, ანუ ბულგარეთი და შემდეგ ცე ან უკვე კვიპროსი. ასე რომ ჩვენი ექსპერტები ისაუბრებენ, თეოდორ სლავევი ყავს ბულგარეთიდან. ბატონო თეოდორ, რა მთავარი გამოწვევები არსებობს ბულგარეთის შემთხვევაში საარჩევნო სისტემის პროცესების კუთხე ჭრილში? ძალიან დიდი მადლობა მაგნუს, ძალიან დიდი მადლობა ძირფასო კოლეგებო თქვენი აქტიურობისთვის და ინტერესისთვის. იმედი მაქვს რომ ძალიან კარგად გესმით ჩემი ხმა. ვისაუბრებ რა ზოგად კონტექსტზე, სამწუხაროდ ბულგარეთი უარყოფით ფენომენს ებრძვის, როგორც გახლავთ ხმების მოსყიდვა საარჩევნო პროცესში და ამ შემთხვევაში ეს არის ის გამოწვევა რომელიც არსებობს არაფერ ჩვენს ქვეყანაში არამედ ზოგადად რეგიონში და ზოგადი გამოწვევა გახლავთ. მოსყიდვა ეს არის ნაწილობრივ ის რომ სრული პარტიული სისტემა არსებობს ზოგადად უწყებებში, არსებობს ასევე დაბალი სტანდარტები, მაგრამ აგრეთვე მიზეზი გახლავთ ის რომ პოლიტიზირებული პროკურატურა არსებობს, ასევე პოლიტიზირებული საგამოძიებო უწყებები, რომლებიც იძიებენ საქმეებს და მათ არ აქვთ სათანადო ინსტრუმენტები რომ ებრძოლონ აი ამ ფენომენს. აგრეთვე ამ ფენომენს ახასიათებს გარკვეული მახასიათებლები გააჩნია გასულ ორი წლის განმავლობაში, მაგალითად ხმებით ვაჭრობა ხდებოდა, ასე რომ ვთქვა, ბოლო წლების განმავლობაში საშუალო პროცენტულობა არავალიდური ხმების დათვლისა კონკრეტულ სოფლებში მაგალითად 60% იყო საერთო ხმებიდან. ასე რომ ბოლო საპარლამენტო არჩევნები აპრილში იყო სამაგალითო პოლიტიკური კუთხით და ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მუშაობთ IFS-თან და IFS-ი ყურადღებას ამახვილებს მსგავს საკითხებზე გლობალურად და ასევე ამ შემთხვევაში ყურადღება გაამახვილდა საინფორმაციო ორგანიზაციებზე და მათ დამკვირვებლებს, საერთაშორისო ორგანიზაციებზე და მათ დამკვირვებლებზე ბულგარეთში, ეუთო მაგალითად, ეუთოს დამკვირვებლები.
მათი წარმომა ჩართულობა და წარმომადგენლობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი. აი ხმების მოსყიდვის ასპექტი გაჟღერდა მათ მიერაც და ის მათ გადაწყვიტეს რომ მომხდარიყო მანქანური კენჭისყრა და ბულგარეთში ვინაიდან ანუ ეს იყო არჩევითი შეიძლებოდა კენჭისყრა მომხდარიყო როგორც ბიულეტენის მეშვეობით აგრეთვე მანქანური კენჭისყრის მეშვეობით ასე რომ ეს იყო არჩევითი მოდი დაუბრუნდეთ ცოტა თქვენ ანუ ჩვენ საუბრობთ არავალიდური ხმების რაოდენობას რატომ ფიქრობთ რომ ეს ასე იყო ეცით ეს იყო ბოლო რამდენიმე არჩევნების დროს ფაქტობრივად ბათილი ხმები პირველი გახლავთ ის უფრო ეთიკური და ეს არის იმიტომ რომ ჩვენ 2014 წელს ჩვენ დავნერგეთ ძალიან ფართო პრეფერენციული კენჭისყრა რაც ნიშნავს იმას რომ შენ შეგიძლია აირჩიო პოლიტიკური პარტია და მისცე კანდიდატს ხმა და დასაწყისში ამომრჩევლები ნიშნავდნენ მხოლოდ კანდიდატს თავად და არა პოლიტიკულ პარტიას და ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი ბიულეტენების ბათილად ცნობისა, მაგრამ შემდეგ უკვე მოსახლეობა უფრო მეტი ცოდნა შეიძინა წლების სვლასთან ერთად, მაგრამ ასევე ფაქტობრივად საარჩევნო უბნებზე წარმომადგენლები პარტიებისა, რომლებიც ოპოზიციური პარტიებისა, ისინი აძლევდნენ ბიულეტენს, ხედავდნენ რაღაც მარკირება იყოს და რაღაც წარწერა და ანუ მათ გავლენა მოახდინეს, ისინი გავლენას ახდენდნენ საარჩევნო უბნებზე, განსაკუთრებით პატარა სოფლებში და პატარა რეგიონებში. და ფაქტობრივად მათ ჰქონდათ და შესაბამისად შედეგებზე მან ძალიან დიდი გავლენა იქონია, სრული ტრანსფორმაცია და სრული გარდაქმნა მოახდინა საარჩევნო შედეგებით. მადლობა თეოდორ, ჩვენ საუბრობთ არჩევნებზე პანდემიის პირობებში, ჩვენ კიდევ გვაქვს პანდემია მიმდინარე ისე გვაქვს პანდემია და როგორია ბულგარეთის გამოცდილება საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით პანდემიის პირობებში. გულწრფელად გითხრათ დაბალანსება და გაწონასწორება ჯანდაცვისა და უსაფრთხოების საკითხსა და პოლიტიკურ უფლებებს შორის, ასევე კენჭის ხმის მიცემის უფლებას შორის ამ შემთხვევაში ცოტა ბალანსირება რთული იყო და უწყებები და მთავრობამ გააკეთეს თავისი საქმე, ინსპექტირებას ახდენდნენ, მაგრამ ფიქრობ, რომ მათ მეტნაკლებად თავი გაართვეს ამ საქმეს, მაგრამ როგორც აღნიშნე ადრე, ეს არის ასევე იმის მაგალითი, თუ როგორ სახელმწიფო რესურსების ბოროტად გამოყენება, ანუ მთავრობა როგორ იყენებს თავის ზეგავლენას და ამ შემთხვევაში მთავრობამ უნდა შეიმუშაოს კონკრეტული ზომები, ესე რომ ვთქვათ, არჩევნებამდე, რომელიც გაზრდის მამორჩევლების აქტიურობას, ესე რომ ვთქვათ, რომ ადამიანები მივიდნენ საარჩევნო უბნებზე. და ჩემი პირადი მოსაზრება გახლავთ ის, რომ ეს იყო გარკვეულად პოლიტიკური ერთგვარის შეიში, რომ საინფორმაციო კამპანიის გარეშე და ასევე იმის გარეშე, რომ ასაკობრივებს მაგალითად აუხსნა, რომ არსებობს უსაფრთხოების ზომები, რომლებიც დაცულია საარჩევნო უბნებზე, თუ ასე არ საინფორმაციო ცნობიერება არ იქნება ამაღლებული, ამ შემთხვევაში ამომრჩევლების აქტიურობის მაჩვენებელი იქნება დაბალი, ასე რომ ამომრჩევლების აქტიურობა შედარებით დაბალი იყო წინა წლებში, თუმცა ივლისში ახლა მაღალი იყო შედარებით. ძალიან დიდი მადლობა თეოდორ, მოდი ვისაუბროთ არჩევნების შედეგებზე და ზეგავლენაზე. პოლიტიკური სიტუაცია შეიცვალა, მაგრამ ძირითადად არსებობს რა რაიმე მთავარი ცვლილებები პოლიტიკურ ასპექტში. ეცით, დიახ, მოკლე პასუხი იქნებოდა კი ბატონო, დადებითი პასუხი. ბულგარეთი ებრძვის მაღალ დონის კორუფციას.
და კოვიდის ფარგლებში ფაქტობრივად ეს უფრო ამ მაჩვენებლებმა უფრო მოიმატა. გასული 10 წლის განმავლობაში ეს მაჩვენებელი გვაქვს, რადგან ჩვენ გვაქვს ერთი პარტია, რომელიც ესე რომ ვთქვათ, ლიდერობს 2020 წლის ზაფხულში კორუფციის სკანდალი გამოჩნდა. აქ საუბარი მას შემდეგ, რაც პრემიერ-მინისტრი გადადგა და გადადგა გენპროკურორი და ამ ყველაფერმა თავისი გავლენა მოახდინა ზოგად პოლიტიკურ სიტუაციაზე. რა მოხდა საარჩევნო პროცესებში, პროცესების დროს აპრილში, რომელიც ჰქონდა? ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი გახლავთ ის, რომ მართველი პარტია მათ რაღაც ერთგვარი იზოლაცია მოხდა, რაც ნიშნავს იმას, რომ მათ არ შეუძლიათ ჩამოაყალიბოს სტაბილური მთავრობა. და აგრეთვე ეს ანუ სახელწოდებიდან ეს ჩანს, რომ ეს არის ნაციონალისტური ინფორმაცია, რომელიც საჭირო გახლავთ, რომ ჩამოყალიბდეს პარტია პარლამენტში, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს დამოკიდებულება სრულიად გაუჩინარდა ბულგარეთის საზოგადოებაში და ისინი მიმზიდველები იყვნენ, მოხიბლული იყვნენ ინფორმაციის მეშვეობით, რომელიც გააჟღერდა და ტელევიზიაში გაჟღერდა ეს ინფორმაცია. მისი პირადი ისტორია, ასე რომ ვთქვათ, იყო ჩემი აზრით ძალიან საერთო და ნაცნობია, ზოგადი ისტორია. აი, ძალიან პოპულარულია და ჯერ კიდე ადამიანები, რომლებიც არიან პოპულარულები, ესე ვთქვა, წავიდნენ საარჩევნო უბნებზე. მას ჰქონდა ძალიან პოპულისტური არსი და რაღაც გზავნილები, მაგრამ ისინი არიან პროევროპულები. მათ შექმნეს იდეოლოგიური პროფილი. ისინი იყვნენ, ესე რომ ვთქვათ, გაოცებულები ამ არჩევნებით და მათ დაიწყეს იმის ახსნა, რომ მათ მონიშნეს და აღნიშნა გააკეთეს არასწორად, ესე რომ ვთქვათ. რა შეეხება ახლა, რა პერსპექტივა არსებობს პოლიტიკური სიტუაციის კუთხით, რა ცვლილებები, ის ცვლილებები, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, მოახდინა თუ რა ცვლილებებმა პოლიტიკურ სტაბილურობაზე? ვინაიდან მთავრობამ ვერ ჩამოაყალიბა, ესე რომ ვთქვათ, აი მარშევნების შემდეგ ვერ ჩამოყალიბდა პარლამენტმა, მოახერხა, რომ ემუშავა მხოლოდ სამი კვირით, რადგან აქ საუბარი გახლავთ საარჩევნო კოდექსზეც და ჩვენი კონსტიტუციის თანახმად პრეზიდენტმა არჩევნები ანუ ივლისის მოახლოებასთან ერთად დაიგეგმა, მაგრამ ჩემ პირადი აზრით მე არ ფიქრობ, რომ აქ იქნება რაღაც უზარმაზარი ტრანსფორმაცია და გარდაქმნა პოლიტიკური ლანდშაფტისა და ისინი, ასე რომ ვთქვათ, იგივე შედეგებს მიაღწევენ, რაც მიღწეულ იქნა აპრილში. და არსებობს ამ შემთხვევაში სწორედ გამოწვევა იმისა, რომ პოლიტიკური ელიტისთვის, რომ შეძლებენ თუ არა მთავრობა, ჩამოყალიბებას თუ არ, მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენ ვიმყოფებით რაღაც ერთგვარ კრიზისის კუთხით. ჩვენ მქონდა ეკონომიკური კრიზისიც და ფაქტობრივად ეს იქნება ის ეტაპი, როდესაც დაველოდებით, აი ეს როგორ იქნება კოალიციური კულტურა ჩამოყალიბებული და ჩვენ გვჭირდება მაღალი დონის მოლაპარაკებები აუცილებლად. გვჭირდება მაღალი დონის მოლაპარაკებები. დიდი მადლობა. მე კარგად ვუწყი, რომ სამწუხაროდ გიწევთ ამ შეხვედრის დატოვება და
კითხვა თუ კითხვა არის აუდიტორიას მიმართა, რომ თუ რამე კითხვა გაქვთ თეოდორთან, გამოიყენეთ ქვემოთ ზუმის აპლიკაციაში ქვემოთ მოცემული ჩატის ფუნქცია და ერთი კითხვა მივიღე თეოდორის და მარტივი კითხვა ფაქტობრივად ადვილად შეგძლიათ პირდაპირ უპასუხოთ რა ფულის როლი როგორია ბულგარეთში ბულგარეთის პოლიტიკაში ძალიან მარტივი შეკითხვა გახლავთ და საკვირველია ფულს ფული სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს რა საკვირველია შეგვიძლია ანუ ფორმალურად და არაფორმალურად ვისაუბროთ, ასაკურელი ახლა გაკონკრეტებულება არ არის, მაგრამ ბულგარეთში არსებობს ღია დისკუსიები სახელმწიფო სუბსიდიის პოლიტიკური პარტიების მიმართ. მაგნუსი არის ექსპერტი და მან ძალიან კარგად იცის, თუ რა შეიძლება მოხდეს და რაც მოხდა დაახლოებით ეცათ ნახევრის წინ იყო ის, რომ პოლიტიკური პარტიები მნიშვნელოვნად პოლიტიკურმა პარტიებმა შეამცირეს მკვეთრად დაახლოებით 4 ევრო იყო და ახლა 50 ცენტია. ამასთან ერთად ამასთან ერთად პოლიტიკური პარტიები ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე, მინიმალური თუ მაქსიმალური ოდენობის გარეშე და დაფინანსდნენ კომპანიების მიერ, სახელმწიფო კომპანიების, საკუთრებაში მყოფი კომპანიების მიერ, და ასევე საზღვარგარეთის კომპანიების მიერ და გარკვეული ცვლილებები მოხდა, მაგრამ საკონსტიტუციო სასამართლომ გადაწყვეტილება გამოიტანა გასულ კვირას, რომ ეს არის არაკონსტიტუციური, რადგან ეს არ იძლევა გარანტიას და პოლიტიკური პარტიების თანაბარი მონაწილეობის, ასე რომ უნდა იყოს გარკვეული ლიმიტი, რომლის დონაციაც მოხდება ამა თუ იმ პოლიტიკური პარტიის ის მიმართულებით, ასე რომ ფული საერთო პრობლემას წარმოადგენს და ამიტომ ამ შემთხვევაში ეს მართლაც გამოწვევად რჩება ჯერ კიდევ. ძალიან დიდი მადლობა და ბოლო კითხვა, რაც ამოვიკითხე, თან დროსაც ვუყურებ, რომ არ შეგაყოვნოთ თითქანს. ანუ უსაფრთხოების უწყებები ბულგარეთში ოპოზიციური პოლიტიკოსების მიმართ. ძალიან მოკლედ, როგორი ისტორია იყო, რა სიტყვით აი ამ ისტორიასთან დაკავშირებით. წარმომადგენლები ოპოზიციური პარტიისა საჯაროდ დღეს მედიაში, რომ წარმომადგენლები მათზე მიყურადება ხდებოდა და 82 ადამიანი იყო ჩაწერილი და მათ 82 ადამიანს უსმენდნენ ბოლო კამპანიის განმავლობაში და 82 ჩანაწერი მოხდა და ასევე ეს დრო და დრო გამოჩნდება ხოლმე საზოგადოებაში და მინისტრი სამინისტროს შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაადასტურა, რომ ეს სიმართლეს წარმოადგენდა და ეროვნული უსაფრთხოების უწყება არის პირდაპირ მტკიცებულება, თუ რატომ საუბრობთ ჩვენ ზოგადად. ახლა შიდა შემოწმებები ხდება და გამოძიება სასამართლოშია წარდგენილი, რაც საშუალებას იძლევა იმყურადებისა, იმყურადება არის მოხსენიებული საჩივარშიც და ანუ პირდაპირ არ უსმენდნენ პოლიტიკურ კანდიდატს ან წარმომადგენელს ოპოზიციური პარტიისა, მაგრამ ვიღაცა მისი თანაჯგუფელი, ესე რომ ვთქვათ, ისი მათი ჩაწერა მოხდა. ჩვენ ვერ ვიპოვეთ კეცებულება, რომელიც პირდაპირ საშუალებას მოგცემს, რომ გამოვიყენოთ სპეციალური საგამოძიებო ინსტრუმენტები პოლიტიკოსებიც მიმართ, მაგრამ ეს ძალიან უზარმაზარი სკანდალი იყო მართლაც და ეს უნდა ამან გამოავლინა ის, რომ უფრო დიდი სიფრთხილე გახლავთ საჭირო. ძალიან დიდი მადლობა ბულგარეთის ინსტიტუტს, სამართლებრივი ინსტიტუტისა. ძალიან დიდი მადლობა ჩემი მხრიდან. თუ რამე კითხვა გექნებათ, გთხოვთ გაუგზავნეთ მაგნუსს და შემდეგ მაგნუსი დამეკავშირდება, რადგან მე ახლა შეხვედრის დატოვება მიწევს.
ძალიან დიდი მადლობა და იმე მისამართის გაზიარებაც მოხდება ფაქტობრივად ახლა უკვე ყავს ნაია კამენოვი რომელიც გახლავთ პოლიტიკური მეცნიერების ინსტიტუტების წარმომადგენელი კვიპროსიდან მოდი ვისაუბროთ დემოკრატიულ მდგრადობაზე და არჩევნებზე პანდემიის წელში ასევე LGBT საზოგადოების წელში ვისაუბროთ ჩემი კითხვა იქნებოდა რატომ არის ეს პერსპექტივა მნიშვნელოვანი როდესაც ჩვენ საუბრობთ დემოკრატიაზე არჩევნების დროს მაგდოს მოგესალმებით კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და დიდი მადლობა აუდიტორიას რომ იმყოფება ჩვენთან ერთად და ასევე ძალიან დიდი მადლობა იმ კითხვებისთვის რომელიც გაქვთ და დიდი მადლობა თქვენ პირადად ამ კონკრეტული კითხვისთვის ჩვენ უნდა გვახსოვდეთ რომ კრიზისის პერიოდში მარგინალიზებული ჯგუფები ხშირად მოდიან ძალაუფლებაში და კვლევები ხატყობს რომ COVID-19-ის პირობებში COVID-19-ის პანდემიას უარყოფითი გავლენა ჰქონდა LGBT ჯგუფებზე და საზოგადოებაზე, მაგალითად შეერთებულ შტატებში, ისრაელში და უკრაინაში LGBT ადამიანები იყვნენ სხვადასხვა გამიზნული სხვადასხვა რელიგიური ჯგუფების მიერ, მაგალითად სამხრეთ კორეაში მაგალითად აქ იყო განკვეული შემთხვევები ადამიანები რომლებიც რომელთაც დაუდასტურდათ COVID-19 ასევე სოციალურ დისტანციური შეზღუდვები იყო გამოყენებული LGBT-ების მიმართ და სახლთან ახლოს მდერებმა გამოიყენეს COVID-19 საგანგებო სიტუაცია და აქ იყო ამ ადამიანების მიმართ გარკვეული შემთხვევები ჩატენილი LGBT ადამიანები განსაკუთრებით მოწყალები არიან პანდემიის პირობებში, რადგან მათ არ აქვს საერთაშორისო მაგალითად Human Rights Watch და ასევე სხვა საერთაშორისო ორგანიზაციები, ასევე ევროსაბჭოს კომისია ადამიანის უფლებების. ასევე არჩევნებს რაც შეეხება არჩევნები, როგორც კარგად გუთხრით ყველა, გულისხმობს განზრახ ქმედებას. რაც თარგმნება რომ იმათ რომ საარჩევნო საშუალებას საარჩევნო ამორჩევლებს მარგინალიზებული ჯგუფების მეშვეობით საშუალებას აძლევს რომ პოლიტიკური მონაწილეობა მიიღონ ამ პოლიტიკურ პროცესებში. საკურელია ეს ყველაფერი არის ძალიან კარგი დემოკრატიის კუთხით, განსაკუთრებით დემოკრატია როცა ხდება მყიფე თვალებად დროში. სწორედ ამიტომ აუცილებელი გახლავთ, მართლაც ძროული გახლავთ, რომ ვისაუბროთ საარჩევნების პროცესებზე LGBT საზოგადოებისთვის. მოდი ვიფიქროთ, გადმოვიდეთ გლობალურიდან და ცოტა უფრო კონკრეტულად კვიპროსის შემთხვევაზე ვისაუბროთ. სექსუალური პოლიტიკა და LGBT საზოგადოება კვიპროსში და მათი ურთიერთობა და კავშირი ზოგად კონტექსტ გლობალურ კონტექსტთან. კი ბატონო, ვისაუბრებ ამაზე. უბრალოდ ზოგადი ინფორმაცია რომ მოგაწოდოთ კვიპროსში კოლონიალიზმის მემკვიდრეობის და ეთნიკური კონფლიქტის გამო არსებობს ვიწრო კონცეფციალიზმი აი ამ პოლიტიკის. ეს არის ცენტრალური ელემენტი ქვეყნის პოლიტიკური ცხოვრებისა, რომელიც ტოვებს სივრცეს დისკუსიებისთვის თუ სხვა საკითხებისთვის. ეს კონტექსტი სექტორული პოლიტიკა და პოლიტიკა გახავთ ბოლოდროინდელი ფენომენი, მაგრამ ზოგადი ინფორმაცია რომ მოგაწოდეთ, კვიპროსში LGBT მოძრაობა ეს არის მოძრაობა, რომელიც შეიქმნა 1997 წელს მამაკაცის ალექსის მოდიგოსის მიერ. ჯერ კიდევ მაშინ ნაციონალისტიკურობის გამო და მტრული გარემოს გამო, რომელიც უკავშირდებოდა მათ მობილიზაციას, გამოყენებული იქნა დეკრიმინალიზაცია სექსუალური ქცევის აქციების, მაგრამ ესე როგორც არავინ არ დაუჭირა მას მხარი, ამიტომ მან მიმართა ევროპის ადამიანის უფლებების სასამართლოს 1993 წელს და
მოხდა ევროპულიზაციის პროცესი და ამ შემთხვევაში შეიქმნა სხვადასხვა შესაძლებლობები პოლიტიკური სტრუქტურებისთვის. ამ ცვლილებებმა მხარი დაუჭირა ინფორმაციის გაზიარებას LGBT საზოგადოების შესახებ 2009 წელს და მიღებული იქნა LGBTIQ კვიპროსი. და ეს საშუალებას იძლევა, რომ მოხდეს LGBT საზოგადოების წევრების უფლებების დაცულობა. Რა საკვირველია, ან საუბარი დახალთ იგივე კესის პარტნიორობის მიღებაზე აგრეთვე. Მაგრამ კიდევ ერთხელ მსურსი გავსვა, რომ ეს ძალიან შორს არის ეს პროცესი და არსობრივი თანასწორობის მიღწევა არც თუ ისე ადვილი გახლდათ. Და არსებული მმართველი პარტია აღიარებული არის გენდერულ იდენტობაზე და არ მიყვება გენდერულ იდენტობის აღიარებას და ეს არის ძალიან რთული პირობა, რთული სიტუაცია და ძალიან ნელი ტემპით ხდება ამ სიტუაციის მოგვარება. Როცა არჩევნები გვაქვს, არჩევნების დროს საპარლამენტო არჩევნები იქნება ძალიან მალე ამ დღეში და რას უნდა ველოდოთ LGBT-ის საზოგადოების წევრებისთვის ამ შემთხვევაში? მე ვწერდები, რომ გავაკეთო არგუმენტების მოყვანა, რომ კვიპროსში ევროპეანიზაციის ნორმები და ფასეულობები LGBT პირების მიმართ არის შერჩეულად არჩეული გაერთიანებული ეროვნულ პოლიტიკაში. თუმცა პოლიტიკური პარტიები მაინც აგრძელებენ, რომ გამოიყენონ არაინსტრუმენტირებული მიდგომა. Და აღნიშნა, რომ მე არ ვამბობ, რომ არანაირი კანდიდატი არ არსებობს ამ არჩევნებში, რომლებიც იქნებოდა მიჩნეული როგორც LGBTIQ ხარისხის, მაგრამ არსებობს ფრაგმენტაცია ხმების, ზოგჯერ ჩვენ ვხედავთ კვიპროსში და ზოგჯერ ან სხვაგან ევროპაში და ეს უმოწყალო კონკურენცია, რაც არსებობს. ამ კონკურენციის გამო პარტიები აიაზრებენ, რომ ისინი ვერ მოახდენენ მათ ჩართულობას და ამ შემთხვევაში ხო უბრალოდ ზოგადი წარმოადგენა რომ შეგიქმნათ არის ის რომ მაინც არჩევნები 65 კანდიდატი არის 15 პარტი და პლუს 7 დამოუკიდებელი ებრძვიან ერთმანეთის ანუ ერთმანეთის კონკურენტები არიან და უბრალოდ რომ განვავრცო ეს მოსაზრება აღნიშნა რომ ჩემი კვლევის შედეგად მე შემიძლია ვკითხოთ რომ გასულ წელს მძაობა პოლიტიკური პარტიებისა რომ ხარი დაუჭირო LGBT IQ თანასწორობას იყო ძალიან შეზღუდული, რადგან მათ ისინი მიიჩნევენ ამ საკითხს როგორც პოლიტიკურად მავეთ ან რისკის შემცველად. 2010 წლის წინ 2011 წელს საპარლამენტო მიიღო კონკრეტული კითხვარები და ეკითხებოდნენ კანდიდატებს, მუშაობენ თუ არა, იმუშავებენ თუ არა LGBT თანასწორობის კუთხით. მხოლოდ ნატილმა მიაწერა აღნიშნა დადებითი პასუხი და 10 წლის შემდეგ 2021 წელს ჩვენი კანდიდატებმა ჩატარეს უკეთესად ეს სავარჯიშო და ზოგიერთ შემთხვევაში მაჩვენებელი უფრო მეტი იყო რომ ისინი მხარს უჭერენ LGBT ჩართულობას და მაგალითად 4 პარტიამ გამოგზავნა პასუხი და ამბობენ რომ ყველა მათი კანდიდატი და სულ არის 65 ადამიანი სულად უჭერს მხარს ყველა LGBTIQ უფლებებს და მათ საჩივრებს და იგივე ეხება 21-დან 19-მა სხვა პოლიტიკური პარტიებიდან აღნიშნეს იგივე მაგრამ არსებობს კიდევ ერთი რამ, რაც მსურს აღნიშნო და მინდა რომ განმარტო. პრეზიდენტმა მონიკა ბანაიმ აღნიშნა რომ ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ რომ
Adina s-a chinuit chiar de cei care au smigebule. Mântuitorul este arunca ei os când mătărmulip mătșiune pisem cum câmete bepșit. Mai niște noștri se poftă de cuva cam o probleme bici romeste romeste cam o care ne bătăs bătăi bătilopen magat pasportul dacă au șire puls gândale dar din acolo vărsmenia thamase dacă au șire bătăs de economicuri crizisi acret pe am colo filmă și le băt armo da ciudilo cel că pete să tânăs robit să mati uple pe bici să gătrebi să gătre. Nașterom am șunt cuva și vervit cu tot atare și le bă moxte să gătăm prevan delicată să gătăm magram menu აღვწენი რომ პანდემია უფრო პრობლემატიზირება მოახდინა პოლიტიკის და აღნიშნე პანდემია როგორც არ მოქმნის უფრო და უფრო მეტ პრობლემას თანასწორობის კუთხით. Თუმცა ყველაფერმა შეიძლება მოულოდნელი შემოთავაზებებით შეიძლება მოხდეს. მაგალითად შეიძლება გაიზარდოს LGBT პოლიტიკური ცნობიერება, პოლიტიკური ჩართულობა პარტიებს მიღმა და საარჩევნო პარტიებს მიღმა. Მე საუბრობ თემებზე დაფუძნებულ აქტივობებს და სხვადასხვა ტიპის ინიციატივებს. Რომლებიც ცნობიერების ამაღლებას უკავშირდება, ასევე მხარდაჭერილი გახლავთ და აღნიშნული გახლავთ ჩემს გამოკვლევაში, კვლევის დროს და აქ გამოკვლევა, რომელიც უკავშირდება LGBT თანასწორობის საკითხებს. 92% რესპონდენტებისა აღნიშნავენ, რომ LGBT ინდივიდუალები თანაბრობენ, სარგებლობენ თანაბარი წარმომადგენლობით, 91% în cele 5% am fost rom, de politicuri parte, bicilo, ben mi-a funcționat, că bătea tana s-a robat. Automatizăm tehnet în teleroa, picropstrom, na LGBT tânăstorobă, respolicul parte de strict și automatizăm 30% am popstrom, cu un armiu cent tim candidat, romelit are tânhme ba LGBT uclebe bici tânăstorobă, tânăstorobă stăgit, da bolos. Tomta LGBT საკითხები არ არის სერიოზულად მიღებული არჩევნებში, მათ მაინც ექნება პოლიტიკური გავლენა პოლიტიკური პარტიების კანდიდატებზე. Ძალიან დიდი მადლობა. Როგორია გზა წინსვლის პოლიტიკურ წარმომადგენლობა და პოლიტიკური მონაწილეობა, როგორი შეიძლება იყოს LGBT საზოგადოების თანასწორობის კუთხით კვიპროსში? Ეცით მაგნუს სხვადასხვა ადამიანი სხვაგვარად გიპასუხებდათ ამ კითხვაზე, მაგრამ შეიძლება არ იყოს ასეთი ვალიდური. Მე ვიცაობრებ როგორც აკადემიური თვის წარმომადგენელი და აღნიშნავ, რომ ეს არ უნდა იყოს დაიგნორებული, რომ არსებობს ზიანი LGBT საზოგადოების მიმართ, ეს არის პერსისტენტული და მუდმივი და იზრდება კიდეც უფრო ყველაზე ლიბერალურ საზოგადოებაში კი, სადაც თანასწორობა მეტად მიღწეულია. Ეს განაპირობებს იმას, რომ პრობლემატიზირებული გახავთ პოლიტიკა, სწორედ ამიტომ ჩვენ გვჭირდება თანასწორობა, უნდა მოვახდინოთ იდენტიფიცირება ეს ლიბერალიზმი როგორ ითვლება და როგორ ხდება პრივატიზაცია სოციალური პრობლემების და ჩვენ ვიხილეთ ეს ვერ ქვეყანაში, როცა მაგალითად როცა საუბარია COVID პანდემიაზე. Კონკრეტულად LGBT-ს გამორიცხვას ესე რომ ვთქვათ კვიპროსში და სხვაგანაც, რადგან ფენომენი არ არის გამორაგრეთი ხო კვიპროსში ამ ფენომენისგან. Სოციალური სამართლიანობის აქტიურობა გახლავთ აუცილებელი, ჩვენ გვჭირდება რომ გავაფართო ჩვენი გაგება და რამდენად რთულ პირობებში უწევთ მამ საზოგადოების წევრებს ცხოვრება და სწორედ ამიტომ უნდა ვაწარმოოთ მოლაპარაკებები პარლამენტში და სასამართლო სისტემებში. Სწორედ ამიტომ სამართლებრივი უფლებების დრო დადგა. Აგრეთვე ჩვენ გვჭირდება რომ გავაფართო ჩვენი წარმოდგენის უნარი და შექმნათ პოლიტიკური ცხოვრება და მონაწილეობა კოლექტიურ ცხოვრებაში.
big problem. The act of COVID-19 has compromised the situation. Am საშუალება მისცა პოლიტიკოსებს და ტოპ პოლიტიკოსებსაც რომ კითხვის ნიშნის ქვეშ დაედგათ და ეკითხათ თუ რა ნიშნავს პოლიტიკაში მონაწილეობა ზოგადად. Აგრეთვე ჩვენ გვჭირდება კრეატიული პოლიტიკური პასუხები, რაც გულისხმობს უპირობო თანასწორობას. Ასე რომ სამ დღეში ვისაც აირჩევენ, მათ ყურადღება უნდა გაამახვილონ საზოგადოებაზე, ინსტიტუციურ სტრუქტურაზე და სიმძიმე და ტვირთი აქციონ სიკეთედ და მხარი დაეჭიროს მდგრად თანასწორობას. Თუ ჩვენ ამას გავაკეთეთ, ჩვენ ჩვენ წვლილ შევიტანთ მდგრადობის შექმნაში ხალხ შორის და საზოგადოებას შორის და აგრეთვე ქვეყანა იქნება პოლიტიკურ ეკონომიკური კულტურის მაღალი პოლიტიკურ ეკონომიკური კულტურის მქონე ქვეყანა. Დიდი მადლობა. Დიდი მადლობა ნამდვილად ჩვენ ნაია, ჩვენ უკვე დადოთ კომენტარებისთვის თუ რამე კითხვა გაქვთ პრეზენტაციებთან დაკავშირებით, ევროპულ კონტექსტით და კვიპროსთან დაკავშირებით აგრეთვე. შეგიძლიათ ჩაწეროთ კითხვები ჩატში, რაც არის ჩატის ფუნქცია გამოიყენეთ. Დავიკითხავ რამდენიმე კითხვას, რომელიც მივიღეთ ჩვენი ჩატის მეშვეობით. პირველი გახლავთ ის, რომ რუსომილებში ბინჩისგან გახლავთ კითხვა. კითხვა გახლავთ ასეთი. ქალბატონი კამენა საუბრობს გაზრდილ მოდერნიზაციაზე, LGBT საზოგადოების წევრებისა და ასევე ჩვენ ხედავთ, რომ ეს კონკრეტული სიტუაცია არ არის მხოლოდ დამახასიათებელი კვიპროსისთვის. Da, pandemia როგორ galena moaftina sva marginalizebul ჯგუფებზე asa archevnebis ჭრილში. Ძალიან დიდი მადლობა თქვენი შეფასებისთვის. Ეს არის მეც გეთანხმებით, რომ ეს არის ზოგადად საერთო გამოწვევა ევროპის, მთელი ევროპისთვის და მსოფლიოსთვის ზოგადად, მაგრამ ზოგადად ეს არის საკითხი, რომელიც იმსახურებს განზრდილ ყურადღებას, განზრდილ რესურსებს, განსაკუთრებულ ყურადღებას და განსაკუთრებულ მიდგომას აგრეთვე. Მაგალითად, ადამიანებმა უნდა იფიქრონ მთლიანობაზე, კეთილსინდისიერებაზე არჩევნების დროს, აგრეთვე უნდა ვიფიქროთ ფუნდამენტურ ძირითად პრინციპებზე და იმ იდეებზე, რომელიც უკავშირდება აი თანასწორობას და საყოველთაო უფლებებს, აი CPR-ს ეგრეთ წოდებულს, რომ ჩვენ არ გვჭირდება რაღაც, უნდა ვიფიქროთ მარგინალიზებულ მოსახლეობაზე აგრეთვე, რომლებიც მნიშვნელოვანი წევრები არიან საზოგადოებაში. საკურელია გარკვეულ წინააღმდეგობა არსებობს მიმართულებით და არ არის ადვილი მიმართულებით მუშაობა, არამხოლოდ LGBT საზოგადოებაზე, არამედ უმცირესობებზე, მაგალითად უმცირესობათა ჯგუფები არსებობს. სწორედ ამიტომ განსაკუთრებით უფრო მეტი ყურადღება უნდა დავუთმოთ ამ საკითხს და უფრო სისტემატური მიდგომა და გამოვიყენოთ და სერიოზულად უნდა აღვიქვათ ეს საკითხი, რომ არჩევნებში ყველა მოქალაქე იყოს თანაბრად წარმოდგენილი. დიდი მადლობა, ბეატა. Კითხვა მივიღე ნაია კამენაუს მიმართ. Ეს არის კითხვა, ფაქტობრივად ეს არის რაღაც მინი სკანდალი ამჟამად იყო კვიპროსში, სადაც მე მესმის რაღაცა. კვიპროსის კონტრიბუციაზე იყო საუბარი ევროპის მიმართ, რომ ჩანაცვლებული ყოფილიყო და რაღაც ეშმაკის თაყვანის თემის მხარდაჭერის ახალისებას ახდენდა და ჩვენ ამ შემთხვევაში მან გამოხატა ჩვენ ქვეყნის ტრადიციები, კულტურა და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, ეს მინი სკანდალი რა გავლენას ახდენს ტრადიციებზე და რას ნიშნავს ზოგადად ეს დისკრიმინაციის კუთხით LGBT საზოგადოებაში? Ალბათ თქვენ გსმენიათ ეს, როგორც ჩანს. კი ბატონო, ეს სკანდალი მოხდა. კეთილი.
პირადად მე ვფიქრობ რომ ეს არ ასახავს უმრავლესობის თვალსაზრისით მე ვიტყოდით ია კი ბატონო ეკლესიამ გამოხატა ეკლესია გამოხატავს ადამიანების მოსაზრებებს 20 წლის წინ კი ბატონო მაგრამ დღეს ასე არ არის მე ვფიქრობ რომ ჩვენ საუბრობთ ადამიანების რაოდენობაზე და დღეს უკვე საზოგადოების გარკვეულ ჯგუფზე მაგრამ რადგან თქვენ წამოჭერით ეკლესიის საკითხი მე მსურს აღვნიშნო შემდეგი კვიპროსში რელიგიურობა არასდროს იყო მაღალი და მაგალითად მონაცემების თანახმად კვლევები არის ჩატარებული და თითქოს რელიგიური ქვეყანა არ ყოფილა მაგრამ არსებობს ძალიან მაღალი ნდობა ეკლესიის მიმართ როგორც რადგან მას ისტორიული როლი გააჩნია დიდი ნდობა არსებობს ეკლესიის მიმართ რაც სინამდვილეში ნიშნავს იმას რომ პოლიტიკური პარტიები და ადამიანები მსგავსი ადამიანები არ შეებრძოლებიან ეკლესიას ეს საშუალებას აძლევს ეკლესიას რომ იმოქმედოს როგორც რომ თავარი იმოქმედოს როგორც მთავარმა აქტორმა LGBT საზოგადოების დევნის კუთხით ასე რომ ხედავთ ხო დაბალი რელიგიური მაჩვენებელი თუმცა ეკლესია მოქმედებს სინამდვილეში მისი მანდატის მიღმა საინტერესოა ძალიან დიდი მადლობა ამ პასუხისთვის. კიდევ ერთი კითხვა, რომელიც მივიღეთ როზომილოვიჩ ბეატა მარტინის მიმართ, თქვენ დისკუსიის ფარგლებში თქვენ აღნიშნეთ დეზინფორმაციის შესახებ. თქვენ რას ფიქრობთ, ბეატა, ყველაზე ეფექტიანი მიდგომა, რომელი იქნებოდა რომ ვებრძოლოთ დეზინფორმაციას და შეცდომაში შემყვან ინფორმაციას აგრეთვე. ნაწილობრივ მე აღვნიშნე ჩემს თავდაპირველ პრეზენტაციაში გახლავთ ის, რომ არსებობს სხვადასხვა დონეები საზოგადოებისა და სხვადასხვა დონე სახელმწიფო უწყებებისა, რომ შეძლონ წარმოადგინონ მონაცემებზე დაფუძნებული, მტკიცებულებებზე დაფუძნებული ფაქტობრივი ინფორმაცია, რომელიც არის სანდო, სანამ დეზინფორმაცია გავრცელდება. ბევრი ქვეყანა იყენებს აი მიდგომას და ეს არის გარდაულად მნიშვნელოვანი. ამიტომ უნდა შევეცადოთ ეს პოტენციური და მოწყლადობა სადაც არსებობს საზოგადოებაში და გვეცმოდეს დეზინფორმაციის კამპანიები, სატარდება წარმატებით და შემდეგ შევეცადოთ, შევიმუშაოთ სტრატეგიები აი ამ კონკრეტულ მოწყლად ჯგუფების შესახებ ინფორმაციაზე დაბნობის. ამიტომ ეს გახლავთ ერთ-ერთი მიდგომა, რაც შეიძლება იყოს გამოყენებული. აქ საუბარია მაღალი დონის სანდო მტკიცებულებაზე. ძალიან ხშირად ხედავთ, რომ ეს საინფორმაციო აკადემიური მტკიცებულებებიც ხატყობს, რომ როცა მშღანდება დეზინფორმაცია, ამ შემთხვევაში მას დიდი დრო სჭირდება, რომ მის წინააღმდეგ ამდენ მის პარალელურად სანდო და ნამდვილი ინფორმაცია მოიპოვო. სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ, რომ სანამ დეზინფორმაცია გავრცელდება, წინასწარ და განსაზღვროთ და მოახდინოთ იდენტიფიცირება, რომელი არის მოწყვლადი ჯგუფები, სადაც შეიძლება გავრცელდეს დეზინფორმაცია და შემდეგ აი ამაზე დაყრდნობით შევიმუშაოთ სტრატეგია და მიდგომები დეზინფორმაციის წინააღმდეგ საბრძოლველად. ძალიან დიდი მადლობა ბეატა და ჩვენი ვებინარის ბოლო შეკითხვა. ფიქრობთ რა მომავალზე? კითხვა გახლავთ. რა ფიქრობთ, როგორი იქნება LGBT საზოგადოების მომავალი კვიპროსში? როგორი იქნება LGBT პირების მომავალი კვიპროსში? არ მინდა ხა სპეკულირება მოახდინო, მაგრამ პასუხსაც ვერ გაქცემ სხვა გვარად. ჩვენ ვერ
გეტყვით, რომ მნიშვნელოვნად შეიცვლება რამე, რადგან ჩვენ ხედავთ, როგორი მიმართ, როგორი ურთიერთ, როგორ დამოკიდებულება არსებობს LGBT პირების მიმართ და სხვა უმცირესობის მიმართ და ამიტომ და ფიქრობ, აი ამ მომენტში ფიქრობ, მაგალითად პოლონეთში რა ხდება იქ, აგრეთვე ფიქრობ კვიპროსზე, საბერძნეთზე, მიგრაციასთან დაკავშირებით რა ხდება. მე მინდა ვიყო იმედიანი და მინდა გამოთქვა იმედი და ნამდვილად მინდა იმის თქმა, რომ იმ მოვლენები უკეთესობისკენ შეიცვლება. Მაგრამ ამ უკეთესობისკენ რომ შეიცვალოს, გარკვეული პირობები გახლავთ საჭირო. Da, ძირითადი გახლავთ. Gახლავთ განათლება. Ჩვენ გვჭირდება, რომ დავნერგოთ განათლება ზოგადად უმცირესობების შესახებ საჯარო სკოლებში, მთელს ევროპაში გვჭირდება ამის გაკეთება. Მეორე რა მოვლენა, მეორე საკითხი გახლავთ ის, რომ ნამდვილი და გულწრფელი მხარდაჭერა LGBT ორგანიზაციების მიმართ, რადგან რა ხდება კვიპროსში სომცირე და მე ვახერხებ ყველაფრის კომუნიკაციას. Რა ხდება, რა ხდება კვიპროსში გახლავთ ის, რომ ჩვენ შევცვალეთ პოლიტიკური პარტიებიდან, რომლებიც არ დარდობენ საერთოდ LGBT პირებზე და გადავედით პოლიტიკურ პარტიებზე, რომლებიც ინსტრუმენტალიზებას ახდენენ უმცირესობებისა. Da, უფლებები და რაღაც ეს არ არის სიტყვები მხოლოდ დოკუმენტზე. Მე რაღაც საწყენია ჩემთვის ეს რაღაც პოსტმატერიალისტური აღწერილობა ამ საკითხების, რადგან ეს ძალიან ამ ყველაფერს ძალიან მატერიალური გავლენა აქვს ადამიანების ცხოვრებაზე. Ფიქრობ, რომ განათლება და გულწრფელი მხარდაჭერა ადგილობრივი ორგანიზაციების მიმართ, რადგან საკვირველია ისინი საზოგადოების სრულუფლებიან წევრები არიან და ზოგჯერ ჩვენ გვავიწყდება, როცა ამას ჩვენ როცა საუბრობთ LGBT აკრონიმი ზოგადად რას ნიშნავს, ხო? რომ ამიტომ, სწორედ ამიტომ პოლიტიკაში, განათლებაში უნდა იყოს სამეცი განათლება დანერგილი და გვჭირდება ადგილობრივი ორგანიზაციების მხარდაჭერა აგრეთვე წინააღმდეგ შემთხვევაში მათ განხორციელებულ პროექტებს არანაირი ფასი არ ექნება. Ძალიან დიდი მადლობა ნაია კამენო. ფაქტობრივად ჩვენ მივახლოვდით ვებინარის დასასრულს. ძალიან დიდი მადლობა სურს გადავუხადო პანელის წევრებს და ყველასთანგანს მონაწილეობისთვის. განსაკუთრებული მადლობა USAID-ს ამ ღონისძიების მხარდაჭერისთვის. ჩვენ შესანიშნავ თარჯიმნებს ძალიან დიდი მადლობა და ჩემს ძვირფას კოლეგებს, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს ამ ვებინარის ორგანიზებაში. რასაკვირველია, ჩვენ გამოაქვეყნებთ ვებინარს, ვებჩანაწერი კეთდება. Შემდგომი ამ სერიებიდან ვებინარის გვექნება ივნისში 24 ივნის 3 კვირის შემდეგ და ყურადღებას გავამახვილეთ საარჩევნო მართლმსაჯულებაზე ევროპაში პანდემიის პირობებში. Ჩემი კოლეგები პოსტავენ ჩატში ლინკს და თქვენ შეგიძლიათ უკვე დარეგისტრირდეთ და მიიღოთ მონაწილეობა. Ძალიან დიდი მადლობა და გისურვებთ ჯანმრთელობას და